მაჟორიტარობის კანდიდატი და ახალი ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა ჩალვა ნათელაშვილის პარტიიდან წალენჯიხის რაიონში დეპუტატობის მანდატისთვის ნინო სამშია იბრძოლებს. კანდიდატ მომოსახლეობასთან შეხვედრისას პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზეც ისაუბრა. ცივილიზაცია ვინ დაარსა? პელასგებმა. ჯიხის და ჩხოროწყუს იმ გაგებითაც რომ პირველი კანონიერი და წარმოადგენთ უღირსეულესი პიროვნება პარლამენტში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად ექიმი ქალბატონი ნინო სამუშია. ყველამ გაითვალისწინოს, რომ დღეს საქართველოს ბედი წყდება არა იმაზე, თუ რომელი პარტია გავა იქ უმრავლესობა უმცირესობით. ვინ გაიყვანს ყველაზე მეტ მაჟორიტარს? თუ ივანიშვილმა მოახერხა და ვერცხლის დარიგებით გაიყვანა უფრო მეტი მაჟორიტარი, მაშინ სამწუხაროდ 4 წელი საქართველო ისევ დარჩება აი ამ უკუნსიბნელეში და დიდრების პარპაში. ორი წელია ვარ უკვე აქ, იმიტომ რომ შევისწავლო რაიონში ხალხის პრობლემები. მგონია რომ საკმაოდ კარგად ვიცნობ, კიდევ დიდი დრომა გასაცნობად.